Mi var Zarema Molakhaeva, Chechnetidan. Poloneti Centraluri Evropis kveqana, romelsats esazoreba zva chtiloetidan da mtebi samkhretidan. Mosakhleoba sheadgens 38 millions. Varshava, Karakovi, Lodzi, Vroclavi da Poznani Polonetis didi khalakebia. Poloneti Demokratiuli Respublika. Mosakhleoba irchevs prezidents, Seims, da Senats saqoveltao archevnebshi. Valuta aris zloty, khurda puliki groshi. Poloneti arshedis evros savaluto zonashi, miukhedavat imisa, rom 11 tselia evrokavshiris tsevria. Mosakhleobis 90%-ze meti polonelebi arian. Erovnuli umtsiresobebidan bevri germaneli, ukraineli, belorusi da rusi tskhovrobs. Polonelebis umravlesoba katolikebi arian. Polonetis konstitutsia იძლევა სინდისის და რწმენის გარანტიას. ყველას აქვს თანაბარი უფლებები და შეუძლია იცხოვროს საკუთარი აღმსაბრებლობის შესაბამისად. ჩემი პირველი საბუთი სასაზღვრო სამსახურის მიერ იყო გაცემული. Ეს იყო პირადობის დამადასტურებელი ცნობა, რომლის ვადა განსაზღვრულია 30 დღით. Ახლა უნდა შევიტანო განაცხადი ახალი საბუთის მისაღებად. Ეს უნდა გაკეთდეს პირადობის დამადასტურებელი ცნობის ვადის ამოწურვამდე. Მოგესალმებით. Მინდა შეგატყობინოთ რომ ჩვენი საუბარი კონფიდენციალურია. Გახსენებთ ასევე ცრუ ჩვენებების შემთხვევაში სისხლის სამართლის ორგანოების წინაშე პასუხის მგებლობის შესახებ. დევნილობის პროცედურების ხანგრძლივობა 6 თვე. Თუ რაიმე მიზეზების გამო ეს გაჭიანურდება, შეგიძლიათ სამუშაოს უფლების ნებართვის მისაღებად შეიტანოთ საჭირო განცხადება. Პროცედურის დამთავრებამდე უნდა ჩამოგართვათ პასპორტი. Საბუთს დაგიბრუნებთ პროცედურის დასრულებისთანავე. Საერთაშორისო დაცვის სტატუსის მინიჭების მიზნით განცხადების შეტანის შემდეგ შემიძლია ვიმყოფებოდე პოლონეთში გადაწყვეტილების მიღებამდე. Ყველა, ვინც ცდილობს მოიპოვოს საერთაშორისო დაცვის სტატუსი, უნდა მოვიდეს ინტერვიუს ჩასაბარებლად. Გასაუბრება წარმოადგენს აუცილებელი ინფორმაციის წყაროს. Გასაუბრების ვადის შესახებ შეგატყობინებთ წერილობით. Თუ არ მობრძანდებით ინტერვიუზე, გავითვალისწინებთ მხოლოდ მანამდე მოპოვებულ მასალებს. Ამან შეიძლება გამოიწვიოს დევნილი სტატუსის მინიჭების პროცედურის დახურვა. Განაცხადის განხილვაზე პასუხის მგებელი არის ის ქვეყანა, რომელშიც შეიტანეთ თქვენი პირველი განცხადება. Თქვენს შემთხვევაში ეს პოლონეთია. Თუ თქვენ გაემგზავრებით პოლონეთიდან და გამოხატავთ სურვილს შეიტანოთ განაცხადი სხვა ქვეყანაში, მაინც მოხდება თქვენი გადამისართება იქ, სადაც თქვენ შეიტანეთ პირველი განცხადება. საერთაშორისო დაცვის სტატუსის მინიჭების მიზნით განცხადების პოლონეთში ჩაბარების შემთხვევაში ვალდებული ვართ ვიმყოფებოდეთ პოლონეთში პროცედურის დასრულებამდე. Საერთაშორისო დაცვის სტატუსი ენიჭება იმ პირებს, რომლებსაც დევნიან საკუთარ ქვეყანაში რასის, რელიგიის, ეროვნების, პოლიტიკური შეხედულებების ან გარკვეული სოციალური ჯგუფის წევრობის გამო. Თუ თქვენ შემთხვევაში არ აქვს ადგილი ჩამოთვლილ პირობებს, გადაწყვეტილება შეიძლება უარყოფითი იყოს.
ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში გთხოვთ მიმართოთ ცენტრის თანამშრომლებს. საერთაშორისო დაცვის სტატუსზე განცხადებლებს ეკუთვნით სოციალური დახმარება. ცენტრი ასეთ დახმარებას უზრუნველყოფს. Сакмарисия мимартут им ценц, ромелиц агнишнулия мисамартши. Саэрташорисо дацвис статусис миничебис гадацкветилебис мигебамде вузрун велкоп ценцши дабинавебас да квебас. Квеба сасадилоши самджерадия. Ценцши вузрун велкопилия дзеритади самедицино дахмареба да дацва. Сачероебисамебр екими гасцемс მიმართვას ექიმ სპეციალისტთან. თქვენ უნდა გაიაროთ ეპიდემიოლოგიური ფილტრის პროცედურა. ცენტრის ტერიტორიაზე ჩატარდება ექიმთან კონსულტაცია და სისხლის აღება. გულმკერდის რენტგენის გასაკეთებლად წაგიყვანთ საავადმყოფოში. გამოკვლევა აუცილებელია იმისათვის, რომ თქვენ შეძლოთ ცენტრში ცხოვრება. Ценши, гуак сабавшо баги, школа, сатамашо да спортули моеденеби, гуак асеве самзареулу. Шестадзелебелия ак мугви нахулон чвенма нацнобебма, маграм амиствис центрис упросис танхмобаа сачиро. Ценши, гаркбеули тесебия шемогебули, унда изронот ткенс швилебзе. Да ар датовот укурадгебот. Школамдели да мцири асакис бавшуеби упросебис метфалкуребис квеш унда имқопебоднен. Машинацки родесац центрис территориязе тамашубе. Сачежероа сакутари да саерто отахепис исубдаезе зрунуа. Унда изронот мигебул нифтебзе, логинзе да чурчелзе. Ромелиц унда даабрунот центрис датовебамде. Центрши савалдебулуа гами саатеби, 10 саатидан 6 саатамде. Центрис территориязе агрзалулия моцева гарда гамоқопили адгилебиса. Алкохолис далева да наркотикули нифтиеребебис гамоқенеба, заладобис гамоқенеба, асеве сва пирта шецухеба да центрши ар мцховре пирта мигеба ღამი საათებში. ცენტრში მაცხოვრებლებს გააჩნიათ უფლებებიც. სპეციალურად გამოყოფილ ოთახებში შეუძლიათ ჩაატარონ საკუთარი რელიგიის შესაბამისი რიტუალები. მათ შეუძლიათ ასევე მიმართონ ფსიქოლოგს. შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა ცენტრში ორგანიზებულ შეხვედრებში. მოამზადონ და შეიტანონ სხვადასხვა წერილები. განცხადებიდან დაწყებული საჩივრით დამთავრებული. Თუ იცხოვრებ ცენტრში, მაშინ თქვენ გეკუთვნით ჯიბის ფული 50 ზლოტი თვეში და ასევე 20 ზლოტი საწმენდი საშუალებებისათვის. პროცედურის დაწყებისას გეძლევათ ერთჯერადი დახმარება 140 ზლოტი ტანსაცმლის შესაძენად. ვიხდით ასევე კვების ეკვივალენტს 9 ზლოტს. ბავშვებს 6 წლამდე და სკოლის მოსწავლეებს ეკუთვნის 9 ზლოტი თითო ბავშვზე. სკოლის ასაკის ბავშვები, რომლებიც სკოლაში არ დადიან და ცხოვრობენ ცენტრში, უზრუნველყოფილნი არიან ადგილზე კვებით. ცენტრში ცხოვრება არ არის სავალდებულო. უცხოელს შეუძლია შეიტანოს განცხადება ყოველ თვიურ დახმარებაზე ცენტრის ფარგლებს გარეთ საცხოვრებელი ადგილის ქირაობის მიზნით. მან თვითონ უნდა მოიძიოს ბინა და მიაწოდოს თანამშრომლებს საცხოვრებელი ადგილის მისამართი. მისამართის შეცვლის შემთხვევაში აუცილებლად უნდა შეატყობინოს ცენტრის თანამშრომლებს. ფულადი დახმარება შეუძლია მიიღოს ყოველ თვიურად აღნიშნულ ცენტრში ან საპოსტო გადარიცხვის მეშვეობით. პოლონეთში ბავშვებმა სკოლაში უნდა იარონ. სკოლაში ჩასაწერად ცენტრში
მაცხოვრებლებს დაეხმარებიან ცენტრის თანამშრომლები. ცენტრის გარეთ მცხოვრებმა უცხოელებმა თვითონ უნდა მიმართონ უახლოეს სკოლას. ცენტრში მცხოვრებ უცხოელებს შეუძლიათ უფასოდ მიიღონ მონაწილეობა პოლონური ენის შესწავლის კურსებში. სკოლის ყველა მოსწავლე იქნება უზრუნველყოფილი საჭირო სასკოლო ნივთებით. ინტერვიუს თარიღი შემატყობინეს. Unda წავიდე სამმართველოში, ვარშავაში. Ბევრი უცხოელისათვის დადებითი გადაწყვეტილების მისაღებად საჭირო საბუთების მომზადება შეიძლება რთული აღმოჩნდეს. Ყოველთვის შეუძლიათ ჰქონდეთ უფასო იურიდიული კონსულტაციის იმედი. Არასამთავრობო ორგანიზაციები მსგავს მომსახურებას ეწევიან. ასეთი ორგანიზაციების საკონტაქტო მონაცემებს უცხოელები ღებულობენ ცენტრის თანამშრომლებისაგან ან მოძებნიან საინფორმაციო ბროშურაში პირველი ნაბიჯები პოლონეთში, რომელსაც მიიღებენ ცენტრში დარეგისტრირებისთანავე. Тут девнели статусы, а рикна миничебули, унда датово полонети. Маграм шегизлия гаасачивро эс гадацкветилеба. Самшоплодан цамослис гадацкветилеба ძალიან რთულია. Унда იცოდეთ, რომ ყოველთვის შეგიძლიათ მიიღოთ დახმარება ნება ყოფლობით დაბრუნებაში. Თუ თქვენ მოინდომეთ საკუთარ ქვეყანაში დაბრუნებას, ჩვენ დაგეხმარებით. Билетის ყიდვაში, მგზავრობის დოკუმენტის მომზადების ხარჯების დაფარვაში, საჭირო ვიზების და თანხმობების მიღებაში, ნებაყოფლობითი დაბრუნების საკითხებთან დაკავშირებული კონსულტაციების უზრუნველყოფაში და განსაკუთრებულ შემთხვევაში მგზავრობის დროს სამედიცინო დახმარების გაწევაში. Თუ ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებთ, დაგეხმარებით. გადაწყვეტილება დევნილი სტატუსის მინიჭების შესახებ გაიცემა წერილობითი ფორმით. დევნილი სტატუსის ან დამატებითი დაცვის მინიჭება ნიშნავს იმას, რომ თქვენ შეგიძლიათ იმყოფებოდეთ პოლონეთში. დევნილი სტატუსის ან დამატებითი დაცვის მინიჭება ნიშნავს იმას, რომ თქვენ შეგიძლიათ იმყოფებოდეთ პოლონეთში. Ბინადრობის მოწმობა ძალაშია 2-3 წლის განმავლობაში. გადაწყვეტილების მიღებიდან 60 დღიან ვადაში შეგიძლიათ შეიტანოთ განცხადება ინტეგრაციის ინდივიდუალური პროგრამის მინიჭების თაობაზე. Საჭირო ინფორმაცია. Პროცედურაში მყოფ უცხოელთათვის მგზავრობა ვუკადე მატარებლით ტრასაზე ოტრემბუსი ვარშავა უფასოა. მგზავრობის დროს თან უნდა იქონიოთ პირადობის დამადასტურებელი დროებითი საბუთი. Სხვა სატრანსპორტო საშუალებებით, ტრამვაით, ავტობუსით თუ მეტროთი გადაადგილებისათვის საჭიროა შეიძინოთ ბილეთი. ბილეთები ხელმისაწვდომია საგაზეთო ჯიხურებში, ზოგიერთ სასურთსათო მაღაზიაში, საბილეთო აპარატებში, ავტობუსის მძღოლთან ან ტრამვაის ვატმანთან. ამ შემთხვევაში ზუსტად დათვლილი თანხა უნდა მოამზადოთ. Აუცილებელია ბილეთის ტერმინალში სწრაფი გატარება. მგზავრობის დროს შესაძლოა მოხდეს ბილეთების კონტროლი. Შეინახე ბილეთი მგზავრობის დასრულებამდე. Უბილეთოთ მგზავრობისათვის ან ვარგისიანი ბილეთის არქონისათვის გემუქრებათ მაღალი ფულადი ჯარიმა. Მნიშვნელოვანი მისამართები და საკონტაქტო მონაცემები. უცხოელთა საკითხთა სამმართველო. Кошикова 16. Უცხოელთა საკითხთა სამმართველო, ტაბაროვა 33.
იომ, მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია, ვარშავის ბიურო, მარინშტატ 8. UNHCR, Gaeros Tolvilta Umaglesi, Komisariatis, Tsarmomadgen Loba Polonechi, Aleia Shuha, Tsameti Tsiladi Tutkhmeti, Otahi Tvidmeti. Ojahis Dakhmarebis Centris, Varshavis Opisi, Lipinska Ori. Devnilta sakitxta sapcho. Aleia Shuha 14. Sakorespondentsio misamarti. Aleie Uyazdovski, 1, Tsiladi 3, 00583, Varshava.